გამარჯობა. ვაგრძელებთ ფიზიკის ეროვნული გამოცდების ტესტების განხილვას. ეს არის 2024 წლის გამოცდის 23 ამოცანა, ოპტიკაზე ეს ამოცანა და მისი პირობა ასეთია. როდის მიიღება შემკრებ ლინზაში ლინზის პარალელური საგნის წარმოსახვითი და გადიდებული გამოსახულება. საგნიდან ლინზამდე მანძილია D, ხოლო ლინზის ფოკუსური მანძილი არის F. გავახსენოთ ჩვენ ახლა ეს ესეთი თავარი ოპტიკური ღერძი ავიღოთ, ეს იყოს დაუშვათ ლინზა, შემკრები ლინზა, პირობის თანახმად ესეთი მისი ფოკუსური მანძილი F არის და სად უნდა იყოს საგანი, რომ ჩვენ გადიდებული წარმოსახვითი და გადიდებული გამოსახულება მივიღოთ. გავახსენოთ, რომ თუ საგანი არის დაუშვათ ფოკუსსა და ორმაგ ფოკუსს შორის გამოსახულება მიიღება შებრუნებული, მიიღება ნამდვილი სხივებით, გადიდებული გამოსახულება მიიღება, მაგრამ ნამდვილი გამოსახულება მიიღება წარმოსახვითი არა. თუ ორმაგი ფოკუსის იქით არის, ამ შემთხვევაშიც მიიღება, ესე იგი, ნამდვილი გამოსახულება, ოღონდ უკვე შემცირებული, ხო, ესეთი ის იქნება, ესე მიიღება ეს. ფოკუსსა და ორმაგ ფოკუსს შორის აი აქ მიიღება უკვე ნამდვილი სხივებით. წარმოსახვითი გამოსახულება ნამდვილი სხივებით არ მიიღება, ეს უნდა მიიღოს მივიღოთ, ესე იგი, ნამდვილი სხივების წარმოსახვითი გაგრძელებების შედეგად. თუ საგანი ახლა არის ფოკუსში, მაშინ გამოსახულება მიიღება უსასრულო დაშორებულ წერტილში, ან საერთოდ შეიძლება ამბობენ, რომ არ მიიღება. და დაგვრჩა ერთი ვარიანტი ესეთი რა, ეს აი საგანი აი აქ არის. თუ საგანი აი აქ არის, მაშინ მისი გამოსახულება შეგადეთ იქნება წარმოსახვითი. ესე იმიტომ ეს ნამდვილი სხივები უკვე ერთმანეთს აღარ კვეთენ. ერთმანეთს ეს სხივები იკვეთება, მათი წარმოსახვითი გაგრძელებები ლინზის უკანა მხარეს იკვეთება. შეხედეთ და მიიღება წარმოსახვითი და გადიდებული გამოსახულება. ესე იგი, ეს მანძილი ლინზასა და საგანს შორის უნდა იყოს ნაკლები ფოკუსურ მანძილზე. აი პირველია პასუხი. როდესაც D ნაკლებია F-ზე. შემდეგი ამოცანა, 25 ამოცანა არის აგრეთვე ოპტიკაზე, მაგრამ მოდით ეს არ გამოვტოვოთ ეს 24, მაგრამ ესეც გავაკეთოთ. აქ არის ტოლი კინეტიკური ენერგიის მქონე პროტონი და ალფა ნაწილაკი. შეიჭრა ერთნაირ ერთგვაროვან მაგნიტურ ველებში ძალწირის მართობულად. ალფა არის 90 გრადუსი. სინუს ალფა იქნება 1 ტოლი. მაგნიტურ ველში პროტონზე მოქმედი ლორენცის ძალის მოდული არის F. რისი ტოლია მაგნიტურ ველში ალფა ნაწილაკზე მოქმედი ლორენცის ძალის მოდული. აქ მითითებულია, რომ ალფა ნაწილაკს აქვს პროტონზე 4-ჯერ მეტი მასა აქვს და 2-ჯერ მეტი მორტე აქვს. ჰელიუმის ბირთვი არის ხო ალფა ნაწილაკიდან. მოკლედ ეს ჩავწეროთ ეს პირობა ჩვენ ესეთნაირად, რომ ამათი ესე იგი კინეტიკური ენერგია პირობის თანახმად არის ერთმანეთის ტოლი და პირველი უდრის მეორეს. ერთი აღნიშნოთ, ორივე ერთრეგივია. კინეტიკური ენერგია გავიხსენოთ, რომ ეს არის მასის ნამრავლი სიჩქარის კვადრატზე და შეფარდებული ორთან. ლორენცის ძალა როგორ გამოითვლება? F ლორენცის ძალა, ესე იგი ეს ტოლი არის მუხტი, ნაწილაკის მუხტი, უნდა გავამრავლოთ მისი მოძრაობის სიჩქარეზე და უნდა გავამრავლოთ მაგნიტური ველის ინდუქციის ვექტორის მოდულზე და სინუს კუთხის სინუს. სინუს ალფა მინაიდან ალფა 90 ეს ერთი ტოლი არის და შეგვიძლია ამ შემთხვევაში საერთოდ არ დავწეროთ რა QV იქნება ასე ვთქვათ ლორენცის ძალა. ეხლა აქ მოცემულობის თანახმად, ალფა ნაწილაკის მასა არის 4-ჯერ მეტი პროტონის მასა M-ით აღნიშნოთ. M პროტონის მასაზე, M 4 M-ით აღნიშნოთ რა. და პროტონის მასა აღნიშნოთ M პროტონი აღნიშნოთ უბრალოდ M-ით. მე ჩვენ რომ შედარება ადვილად მოვახერხოთ, აი ეს დავშალოთ ეს M არ გვინდა, ეს B არ გვინდა, ახლა ესე იგი ალფა ნაწილაკის მასა 4 M-ია, პროტონის მასა უბრალოდ M-ია. შემდეგ მუხტი ალფა ნაწილაკის მუხტი Q ალფა
ტოლი არის 2Q-ი, ორჯერ მეტია ხო პროტონის მუხტზე. 2Q-ი აღნიშნოთ და პროტონის მუხტი აღნიშნოთ უბრალოდ Q-ი. ეხლა მოდი ჩავწეროთ პროტონისთვის მისი კინეტიკური ენერგია რისი ტოლი იქნება, ხო? პროტონის კინეტიკური ენერგია. კინეტიკური ენერგია პროტონისთვის, ხო? პროტონის. რომ მასები შევადაროთ ერთმანეთს, არა მასები კი ვიცით, მაგრამ სიჩქარეები რომ შევადაროთ ერთმანეთს, მასების შედარება ვიცით. პროტონის კინეტიკური ენერგია იქნება პროტონის მასა ჩვენ აღვნიშნეთ m-ით, უბრალოდ გავამრავლოთ პროტონის სიჩქარის კვადრატზე და გავყოთ 2-ზე. ხოლო ეს კინეტიკური ენერგია ალფა ნაწილაკის ალფა ტოლი იქნება უკვე 4m უნდა ავიღოთ 4m-ის ტოლი ალფა ნაწილაკის მასა v ალფა კვადრატი შეფარდებული 2-თან და აქ ნახეთ როგორი საინტერესო რაღაც გამოდის ესე რომ გავუტოლოთ ერთმანეთს ორები გაბათილდება m-ების გაბათილდება და გამოდის რომ v პროტონის სიჩქარის კვადრატი ტოლი არის 4 ალფა ნაწილაკის სიჩქარის კვადრატის. აქედან ორი მხრიდან ფერსი რომ ამოვეღოთ, პროტონის სიჩქარე იქნება 2-ჯერ მეტი ვიდრე ალფა ნაწილაკის სიჩქარე. ესე იგი, ახლა უკვე ჩვენ შეგვიძლია ძალები შევადაროთ ერთმანეთს, ხო? პროტონზე მოქმედი ლორენცის ძალა, ესე იგი F პროტონზე მოქმედი ლორენცის ძალა, F პროტონი, ესე დავწეროთ, ხო? ტოლი არის პროტონის მუხტი არის Q, პროტონის სიჩქარე არის 2F, 2V-ს ტოლია, 2V-ს ალფას აღნიშნო, აღარ მინდა 2V-ი აღნიშნოთ. და ნუ B, ხო, ესე. და რაც შეეხება S არის, როგორც თქვით, მისი ტოლი, F-ის ტოლი. და F ალფა ნაწილაკზე მოქმედი ძალა ტოლი იქნება ალფა ნაწილაკის მუხტი 2 არის 2Q გავამრავლოთ V-ზე და გავამრავლოთ B-ზე. რო შევადაროთ ახლა Q2VB და 2QVB ესენი ერთმანეთის ტოლია. ამრიგად ალფა ნაწილაკზე მოქმედი ლორენცის ძალაც ასევე F-ის ტოლი იქნება რა პასუხი იქნება G. ასე მოაჩვენეთ ეს ყველაფერი. კარგით. და ახლა გადავიდეთ 25-ე ამოცანაზე, რომელიც ასევე არის ოპტიკის თემაზე. და აქ გვაქვს ფოკუსური მანძილის მქონე F-ი, ფოკუსური მანძილის მქონე ლინზა ეკრანზე ქმნის საგნის ორჯერ შემცირებულ გამოსახულებას. იბოვეთ მანძილის საგანს და ლინზას შორის. ხო, მოდი ეს ავიღოთ, აქ არ არის მითითებული, მაგრამ დავიწყოთ, აი განვიხილოთ, რომ თქვათ ეს არის ესეთი ლინზა და შემგრები ლინზა. აქ არის F-ი ფოკუსი, აქ არის ორმაგი ფოკუსი. აქეთან მხარესაც ფოკუსი და ორმაგი ფოკუსი აღნიშნოთ. და საგანი შემცირებული რო იყოს, უნდა იყოს ორმაგი ფოკუსის იქით. უნდა იყოს საგანი, რომ მისი გამოსახულება იყოს შემცირებული. აი ესე სხივი დაეცა ერთი, ფოკუსში გაიარა და მეორე სხივი აი ესეთი იყოს. თავარ ოპტიკურ ღერძში გადის და ნუ აი აქ კვეცანას და ეს. ეს არის ორჯერ შემცირებული. ესე იგი ეს იყოს A წერტილი ეს B საგნის ზომა და ეს არის B და ეს არის A. B წერტილის გამოსახულება A1 და B1, ნუ ესე რაღაცა. A1, B1 არის ორჯერ პატარა AB-ზე, რომ AB არის ორჯერ A1, B1. ეხლა ჩვენ რომ განვიხილოთ აი ეს სამკუთხედის ოწერტილი არის, ხო, ესეთი. AOB, სულთა გეომეტრიულად რა AOB სამკუთხედი და A1 OB1, აი ეს სამკუთხედი. ეს სამკუთხედი და ეს სამკუთხედი, ეს მსგავსი სამკუთხედებია, ხო, რა თქმა უნდა. მართკუთხა არის ორივე, აი ეს კუთხეები ვერტიკალურია, ერთმანეთის ტოლია. სამი კუთხე ტოლია ერთ სამკუთხედის, ეს რა თქმა უნდა ესე მსგავსია. და მსგავსი სამკუთხედების თვისების თანახმად, აი AB როგორც შეეფარდება A1 B1, ისე შეეფარდება ეს AO და AO ჩვენ შემთხვევაში არის სწორედ ის, რაც უნდა გავიგოთ, ეს არის D მანძილი, ესე იგი ეს D მანძილი ისე შეეფარდება აი A1 და OA1 არის გამოსახულებამდე მანძილი F-ს. ისე როგორც აი ეს AB შეეფარდება A1 B1. AB A1 B1.
აბე A1 B1 შეფარდება ორჯერ, 2F შეფარდება, ხო? ესე იგი D გამოდის რომ არის 2F-ის ტოლი. D 2F-ი. ხო, და ეხლა მოდით ჩავსვათ ლინზის ფორმულაში ეს ყველაფერი რა. 1 შეფარდებული F-თან, ეს ლინზის ფორმულა ესე იწერება, ხო, ახსოვთ. ეს 1 შეფარდებული S-თან პლუს 1 შეფარდებული ამ პატარა F-თან. ნუ ახლა პატარა F-ი გამოვსახოთ, ვინაიდან D-ს გვეკითხებიან, პატარა F-ი ტოლი არის D შეფარდებული 2-თან. და ეს ტოლი იქნება ხო, აი, მოდით აქ ჩავსვათ ესეთნაირად 1 F-თან ტოლი არის 1 შეფარდებული D-სთან და პლუს 1 შეფარდებული D-ს ნახევართან, ხო? D-ს ნახევართან. ნუ ეს 2 ზემოთავა. ესე შეგვიძლია დავწეროთ. όμως იგივეა რაც 1 შეფარდებული D-სთან პლუს 2 შეფარდებული D-სთან. და რო შევკრიბოთ ეს გამოვა 3 შეფარდებული D-სთან. ამრიგად გამოდის 3 D-სთან არის 1 F-თან. ესე იგი რა გამოდის რომ D ტოლია 3F-ისა რა. D უდრის 3F-ს. პასუხი არის 3-ჯერ 3 ფოკუსური მანძილის ტოლი არის ეს მანძილი. აი სად არის ეს? აი B არის აქ. სწორი პასუხი. მადლობა ყურადღებისთვის. წარმატებებს გისურვებთ.